პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. და შემაჯამებელი აზდრიანის შემაჯამებელი ანგარიში გავაკეთოთ დღეს. რის გაკეთება მოახერხეთ და რა პრინციპული პრობლემები ვერ გადავჭერით ამ დროის განმავლობაში. დავიწყებთ იმით, რომ მაინც გავყვეთ გვალდაგვალ იმ დაპირებებს, რომელსაც ჩვენ ვახერხებდით და ავრცელებდით ხშირად შეხვედრების დროს, როდესაც ჩვენ ოპოზიციაში ვიყავით. სამართლიანობის აღდგენის პროცესით ვიწყებდი ყოველთვის. მე მგონი, რომ ეს პროცესი მართლაც დაწყებულია და კარგად ვითარდება. მთავარია, რომ ის დიდი ძალადობა, რასაც წინა ხელისუფლება ახორციელებდა თითოეულ საქართველოს მოქალაქეზე, შეწყდა ახალი ხელისუფლების მოსვლის შემდგომ. ძველი დაზარალებულებიდან ნაწილობრივ დიდი ნაწილი გამოსორდა, ნაწილი გამოსასწორებელია. მხედველობაში მაქვს, რომ 190 პოლიტპატიმარი გათავისუფლებულია, 3000-ზე მეტი შეწყალებულია. პოლიტპატიმრებზე გავაკეთე პატარა ექსკურს. როდესაც დღევანდელი ჩვენი ოპოზიცია და მათი ლიდერი აცხადებდა, რომ როგორ შეიძლება საქართველოში 190 პოლიტპატიმარი იყოს და არ ეთანხმებოდა ამ ციფრს და ადარებდა ჩრდილოეთ კორეას, მე განმარტავ, რომ უპრეცედენტო იყო ძალადობა საქართველოში. ჩრდილოეთ კორეა და კორეელები საუბედროდ დიდი ხანია შეგუებულნი არიან იმ სისტემას, სადაც ისინი ცხოვრობენ. საქართველო და ქართველი ხალხი არ ეგუებოდა იმ ძალადობას, რასაც ახორციელებდა წინა ხელისუფლება, და აი ამიტომაც იყო ასეთი რაოდენობის პოლიტპატიმრები და აი ამას ესეთ ახსნას მივცემდი.